გაფანტული სკლეროზის შესახებ დაახლოებით 15 წლის წინ გავიგე, როგორც ხდება ხოლმე, როდესაც ახლობელს შეეხო თემა და მაშინ გავიაზრე, რომ მის შემთხვევაში ეს დაავადება არამც არ უკავშირდებოდა მეხსიერებას ან გონებრივ შეზღუდვას და მთლიანად ფიზიკურ შეზღუდვაზე იყო. საზოგადოების ცნობიერება, ინფორმირებულობა, მხარდაჭერა, ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტებისთვის, გაფანტული სკლეროზით დაავადებული ადამიანებისთვის. ხშირად ამ ყველაფერს შეუძლია მათი ბედი შეცვალოს. ამიტომ ჩვენ მეტად უნდა ვიცოდეთ ეს ინფორმაცია, მეტად უნდა ვიზრუნოთ ერთმანეთზე, ერთად ერთმანეთისთვის. გაფანტული სკლეროზის საინფორმაციო კამპანია ერთად ერთმანეთისთვის. ცხოვრება გაფანტული სკლეროზით რთულია, მაგრამ შესაძლებელია.